Είναι διαβάσε τερσιούκο, τα τό μου και θα μου πει, είτε έρχε. Τάλια διδιδιδι μαγλωβά, ρωτάμ καθλίδα, τσουέν κουπίτ ευρωπίτ στρες, είμαι τι μάκους τα τάλια, τάλια τα κουμε πλήβα, ρωτάμ αγάρ τα γάμου κουκνεβά, βίν τάρι τσνόπ τα τότα, ჯერ წარმოდგენა არ აქვს მინ არის დარწმუნებული ვარ ძალიან მაგრამ შეუყვარდება დღეს საღამოს და ვინც იცნობს კიდევ ვიცი რომ ძალიან გაუხარდება ახლა დათოსო ჩვენთან დაინახავს დათო არის ადამიანი პოზიტივი ადამიანი დღესასწაული და მას მე როგორც ჟურნალისტი ვიცნობ მაგრამ ჟურნალისტის გარდა ძალიან ძალიან ბევრი სხვა საქმიანობით არის დაკავებული დათო ჯერ კიდევ ერთხელ მადლობა, რომ დამთანხდი და ჩვენთან ხარ. და მითხარი, რამდენი სამსახური გაქვს ხოლმე? უპირველეს ყოვლისა, თამარ, ძალიან დიდი მადლობა, რომ მომიწვია ასეთ კარგ ჯგუფში, ასეთ კარგ ხალხთან ერთად. მე აბსოლუტურად ამ კარგი ჯგუფის ყველა წევს მივესალმები. განსაკუთრებით მივესალმები, ვინც ახლა ხედავს და ვინც ესე ელოდებოდა ამ ჩემს შემოსვლას. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ დამპატიჟეთ. მიუხედავად იმისა, მილიონ შეხვედრას ვესწრები, ამოლოდოს უკვე ონლაინ უფრო მეც კიდე, უამრავ საჯარო გამოსვლებში ვარ, უამრავ სატელევიზიო გამოსვლებში ვარ, გუშინაც ვიყავი ერთ-ერთ ცენტრალურ არხზე, ქონდა გადაცემა. უამრავ ადამიანს ვხვდები ყოველ დღე, პატარა ბავშვივით მიხარია, როცა სამე პატიჟებენ. ეხლა განსაკუთრებით ამ პანდემიის პერიოდში, როცა დამპატიჟეთ აქ, არ მოვერიდე ამ კომენდანტის საათი თუ როგორ ქვია, ხარა საათი ქვია ისა და სამსახურში დავრჩი, იმიტომ რომ ხელი არ შეეშალა ჩემს სამი წლის შვილს, რომელიც სამი წლის გახდება ეხლა ერთ თვეში, რომ იმიტომ რომ როცა ჩართვა მაქვს სახლიდან შემოვარდება და თავზე მახტება ხოლმე და ეხა ჯერ ბავშვი საერთოდ ვერ ვეჭუბები საერთოდ და დამალეცოს ყველაფერი თავზე ხმას ვერ ვიღებ და მეთქი ხელი არ შემიშალოს ადამიანთან კონტაქტზე სამსახურში დავრჩი ამისათვის სპეციალური სასწით დავაშვებინე როცა წავალ სარში რომ მე ისე მშვიდობით მევიდა სარში ძალიან კარგი და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის მოდი მითხარი ეხლა რამდენი სამსახური გაქვს და კორონამ ხელი ხوار შეგიშალა შენ კორონა მხერი როგორ არ შევიშალა, უბრალოდ არ ვიმჩნევ. უბრალოდ არ ვიმჩნევ, ისეთი ადამიანი ვარ, საკუთარი იმედიანი ადამიანი ზოგადად. მართლა ვარ, ოღონდ შეიძლება მას ვთამაშობდი ადრე თემი ცხოვრება. მე მართლა გავხდი. ადამიანები მე მართლა ხდებიან ისეთები, როგორც უნდათ როიყვნენ. ეს ყველა უნდა იცოდეს. აი მაგალითად ის ამერიკული ღიმილის არ იყოს. ამერიკული ღიმილიო ყალბია, უბრალოდ არ არის ყალბი. მართლა არ არის ყალბი, მართლა იღიმიან ადამიანები და თავის დროზე ძალით იღიმოდნენ. თუ ჩვენ ძალით გაუღიმოთ ადამიანები ყოველდღიურად ერთმანეთს მეზობლებს, თუ ყოველდღიურად ის უკვე ჩვენაში გეზდება. ხელისაწერა რა არის ასე შეკვდება ადამიანები, და რო აუცილებლად ხელს. ეს არის ჟესტი. ვიღაცამ თავიდან ასე ძალით აწია, წახედა სხვას და მე როგორ მიეჭვია. ახლა ისე უნებურად აუცილებლად ხელს ადამიანს რო შეკვდება, დაუხნევთ ხელს, ყალბია ხო ახლა რო შეხედო რა არის ეს ხელისაწერა, მაგრამ მიეჭვიეთ უკვე და ჩვევა გახდა. ასევე ისიც საქმეა იმედი გახდა ჩემი ჩვევა. იმიტომ რომ კი ბატონო მოგახსენებთ სამსახურებს ვარ მერიის პიარში მუშაობ, ეს დიდი ხანია უკვე და მეორე ყველა მთავრობის დროს თემურ შაშიაშვილის პრესამსახურში ვიყავი პირველად და მოვდივარ აქ და გავიზარდე ასე ვთქვათ საჯარო სამსახურში. ვარ ახალგაზრდული თეატრის მსახიობი და კიდევ ვერდი ამასობაში, მაგრამ თეატრი მაინც ახალგაზრდულია და ვერველები ამ თეატრს, იმიტომ რომ მე თეატრალურ სტუდიაში ვსწავლობდი თბილისში, რაღაცა კინოსამსახიობოზე, მე გადმოვედი ქუთაისში ჟურნალისტიკაზე და მე მე აკაკი ბაქრაძე თეატრალურ სტუდია დავამთავრე, დავამთავრე ასევე ჟურნალისტიკა. მე გერმანიაში ვსწავლობდი Deutsche Welles აკადემიაში როგორც ჟურნალისტი, მე ნიუ-იორკის ჟურნალისტთა უმაღლეს სკოლაში. რა ვიცი, უფრო მეტად მე მაინც ძირითადი პროფესია ჩემი იქცა ჟურნალისტიკას. ვარ ასევე ინტერპრეს ნიუსის კორესპონდენტი, სადაც შენ იყავი ჩემი ესა პროდიუსერის კოლეგაც და ჩემთვის ძალიან საყვარელი ადამიანი და ჩვენ ერთად ვმუშაობთ ინტერპრესში და მე დაარსების დღიდან ინტერპრესში ვარ და ვერ მივატოვე ამ დრომდე და არც მივატოვებ ახლა ძალიან მიყვარს ეს ჩემი სააგენტო ვარ ინტერპრეს ნიუსის კორესპონდენტი იმერეთში ვარ რადიო ძველი ქალაქის კორესპონდენტი და მაგ გადაცემა რადიო ძველ ქალაქში
გადაცემას ქვია ჯოკერი, რომელიც არის სატირული იუმორისტული რეპლიკა, სამწუთიანი ის არის. აი რაღაცა ხუმრობებით იწერება გადაცემა და ვაშაყირებ ყველას. ვაშაყირებ ჭყალებში, ანუ ადრე რო იყო ნიანგი ჟურნალი, ესე როზგარდ, ასე ვთქვა, ყველა პოლიტიკურ მოვლენებს, ეკონომიკურ მოვლენებს, რაღაც თანამედროვე გამოწვევებს, ოკუპაციის თემებს და ასე შემდეგ. ყველაფერს ვეხედით, რა, დასავლურ ღირებულებებს და ყველაფერს. მაქვს ასევე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პარტნიორად, უკვე 4 წელია და მაქვს გადაცემა ვილიკლიკოთ ევროპაზე დათოლიკლიკაძესთან ერთად და მაქვს ეს გადაცემა და აფინანსებს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საკმაოდ კარგი პროექტი. თვეში ერთხელ გადის ეს გადაცემა. ვარ მედიასკოლის მენტორი, ქუთაისში გვაქვს მედიასკოლა უკვე 7 წელია. მეშვიდე თაობას გამოუშვებთ ახლა ზაფხულზე ონლაინ სამწუხაროდ, ონლაინ არის უკვე მუშაობა. ბავშვებს ასე ცოცხალი უწედობით ვერ ხვდები, რასაც ძალიან გამიწვი. რაცაა იმედიანი კაცი იყო, ყველაზე მეტად განვითარდა ცოცხალი ურთიერთობებს ვცილდები თანდათან და ეს არ მინდა და ვცდილობ რომ ვცილდე. ტურიზმს ვასწავლი ხონის დევნილთა დასახლებაში, ხონში შაბათკვირეულ დღესაც კიდე მოვდივარ, ჩავდივარ ხონში სპეციალურად იქ არის გრძალება. ეს პატარა ქალაქებში არ აგზავნულა ესეთ საგანთულო რაღაცეები. უფრო სხვა ქალაქებში აგზავნა და ნახან არ აგზავნა. ისე მიხარია შაბათკვირეულში მივდივარ როგორც ლექტორი, როგორც კოუჩი გნებავთ, როგორც ვასწავლიან ჩემზე უფროს ადამიანებს ამ შემთხვევაში და ჩემ თაობას და ჩემ უფრო მეტად ახალგაზრდებს. კიდე რა ვშვებიდე და ჩამოხდი დავიღარე და ფერმოსენი დაიღლებ. Ну, უამრავ რამეს ვარ. უამრავ რამეს ვაკეთებ ხო? არ ჩერდები 24 საათი რაღაცას ვაკეთებ სულ. მაგარია. დათო, კოუჩი ახსენე. იცი კოუჩინგი რა არის? კი, ვიცი, ეს არის ისა ადამიანი, რომელიც პროფესიონალებს ეხმარება, იყვნენ ძალიან მაგრები, შემდგარი ადამიანები იყვნენ. ეს არის ერთგვარი მასშტაბებელი კი არა, უფრო არის აი სულის მასშტაბებელი რო ქვია, რაღაცა სულის. მე ვიძახი ხოლმე წარმატების თანამონაწილე. კი ბა, გზაზე რო დააყენებს ენდობა. აი და აი მისი მეძე რო დასაყრდენი რო ხარ, შენი კოუჩი დასაყრდენი რო ხარ. აი ჭონდიდელი იყო დავით აღმაშენებლის კოუჩი. ხო, აი ხვდები თქვა ასეთი რაღაცა. ისე კოუჩი არც ტრენერია, ხო და არც რაღაცა ისა სულიერი მოძღვარი. რაღაცა შუაშია. კაი ტიპია, რომელიც არის ყველაზე კაი ტიპი შენთვის, შენ ცხოვრებაში. აა და იცი რა არის? დაახში რა საყვედურობებ ხოლმე, რომ რატო ქართულ სიტყვას არ არქმევთო ეს კოუჩიო რა გახდა ამნაირიო და ხო არა გაქვს რაიმე შენივერსია ქართული სიტყვით, რა საარქმევდი კოუჩი? არა, არა მაქვს და არც თარგმნი არასოდეს ამ სიტყვებს. მიუხედავად იმისა, გენდერი ნიშნავს სქესს, გენდერი სხვა რაღაცაა და სქესი ჩვენ და სხვა რაღაცაა. არის რაღაცა ტერმინები, არის ახლა შლანგბაუმი გერმანიიდან შემოვიდა და ის არის შლანგბაუმი კილიგზის. იმათმა მოიგონეს, იმათია. არის ხო რაღაცა დემოკრატია მოიგონეს ძველმა ბერძნებმა. და ნიშნავს ხალხის მართლობა, მაგრამ ხალხის მართლობას კი ვამბობთ ამ სიტყვას, მაგრამ ქვეყანაში აღარშენოთ ხალხის მართლობა, ესე ხო არ ვლაპარაკობ. ჩვენ თუ ეს უცხო სიტყვები არ მივიღეთ, ძალიან გავღარიბდებით. ნუგრეშინია, ძალიან ხშირად შეიძლება გუბარი გოგაჩანადირი გამოვა და არ დავკარგავ გოგა ვეუნები ენას. ვეჩხუბები სულ მის გვერდზე რამის უნდა წეს? ერთი მე და ერთი დათოლიკურაძეა, კიდე ჩემი კოლეგა ის ამერიკიდან მიაქედა შევენცობი. ორივე არ დაიკარგება ქართული ნუგეშინია თქო უცხო სიტყვების. ეს უცხო სიტყვები რო არ შემოვიდეს ჩვენ მარგინალური ხდება ენაც, ერიც და ადამიანებიც, იმიტომ რომ შენ აქეთ და დაანჩენი მსოფლიო რჩება იქეთ. იმიტომ რომ ნიუსი არის ამბები, კი ბატონო. ვამბობ ჩვენ ამბებს ახალამდეს, მაგრამ ნიუსი თელსოფლიოში არის ნიუსი. რუსეთშიც ნიუსია, ეგვიპტეშიც ნიუსია, ამერიკაშიც, ბერლინშიც და იმაში, რა ქვია, ირანშიც და ჩინეთში და საქართველოში რა პრობლემა იყო სიტყვა ნიუსი? რა პრობლემა? მაშინ არც ტელევიზორია ქართული. რატომ ამბობთ? არც ტელეფონია ქართული. და აი ეს შეიძლება შეითვისებს, ასე შეითვისებს, რასაც არ შეითვისებს, ნუგეშინია. ისევე გავარდება ეს უცხო სიტყვა, როგორც შემოვიდა. ენა გადაწყვეტს თვითონ შეითვისებს თუ არა. ჩვენ რომ ასე არ შემოგვეშვა არც ერთი ენა, მუნთანა შინა იქნებოდა ჩვენი ქართული მარტო. ა და აიღო ასტამი და ჩაუგუშა თვალი იგი. მეტი ჩვენ სადაც რაც აგიოგრაფიაში ენა ივის მეტი არ გვეკნებოდა. დამიჯერეთ. მახსოვს ძალიან კარგი განათლების მინისტრი ყავდა ჩვენ. ლომაია, კახაბერ ლომაია, უნიჭიერესი კაცი.
ძალიან ძალიან მარტო ეროვნული გამოცდების ეკუთვნის სამკაცრო გადმოვატრიალა მთლიანად კორუფცია აღმოფხვრა საერთოდ საგამოცდო სისტემაში, რომელთაც მე მაგალითად გავიზარდი ამ სისტემაში, სადაც ისა რა ქვია, თუ პატრონია თეატრალურ ინსტიტუტში ოცავდი, თუნდაც თეატრალურ ინსტიტუტში ხდებოდი, ან უნდა ყოფილიყავი სოფიკო ჭიაურელიშვილის შვილი და ან ვიღაცა ცნობილი არტისტის და ამ ფული გამორიცხულიყო ეს, ნუ ძალიან ნიჩითაც კი ხდებოდა ეს, რა თქმა უნდა, ასე იყო ყველგან. ხო ამ ევროპულ გამოცდებმა მოასწორა ყველაფერი, ვისი შვილი ხარ თუ შვილიშვილი ხარ, მნიშვნელობა აღარ აქვს. ხო და ამ კაც ჰქონდა ისა, ხდებოდა სკოლის დირექტორებს და ვესწრებოდი ამ როგორ ჟურნალისტი ვაშუქებდი აქეთ რაღაც დასავლეთ საქართველოს სკოლის დირექტორებთან იყო შეკრება პირველ სკოლაში როგორ მახსოვს და განათლების მინისტრია და ეუბნება რომ ისაო ესო კაცო ვიცი რომ ცოტა დროში გაწელილი პროცესიაო მე მესმისო თქვენო ეს სილაბუსებიო ძალიან საფათაა გასაკეთებელიო რომ აგვისტოა მაინც ისწრებენ პედაგოგები და წამოდგა ერთი სკოლის დირექტორი და ისე და გამოიჭირა მინისტრი რა და ეს აკინწილებს თავს რაღაცა ბატონო მინისტრო ეუბნება დიახო უთხრა ეს რა ქვია სილაბუსი რა არისო ხო და სილაბუსი როგორ არისო ხა ნუ სილაბუსებზე ატყობენ საერთოდ სასწავლო გეგმას ისა ხო ხო და არა რა არისო მიუხვდა ხა ეგრე ეუბნება ეს უცხოსმა სათუ ამბობო განათლების მინისტრი ხარ და სილაბუსებზე არ აღვა ხო სილაბუსი რა არისო და ესა რა ქვია სასწავლო გეგმა ვარ არისო ხო დიახო მე თვითონ სასწავლო გეგმაო რატო ამბობთ ამ სილაბუსო თქვენო ვინ ახართო ლომაია მოთხრა მე სკოლის დირექტორი ვარო კაი ახლა მომისმინე უთხრა მე ვინა ვარო თქვენო მინისტრი ხართო რომელი სიტყვა ახლა ქართულიო მინისტრი რო დამიძახე ესაა ქართულიო სკოლაა ქართული დირექტორია ქართულიო ესა სასწავლო ქართული თუ გეგმა ქართულიო რომელი სიტყვა თქვი ახლა შენ ქართული რაზეც მედავებიო ხო ანუ სხვადასხვა დროს ყველა ეს სიტყვა სიტყვა ქართულმა ენა ჩვენ ჯერ ესეთი 10 საათია ქართული 10 ფანჯარაა ქართული ესენი მეზობელი ქვეყნებიდან შევითვისეთ ზოგი პირდაპირ გადმოვიდეთ ეს სიტყვები ენა რაც უფრო გამდიდრდება არის მე ამით იმის თქმა კი არ მინდა რომ ჩვენ ღარიბი ენა გვარ უბრალოდ ჩვენ თუ ენას არ შემოვუშვით არავინ ვიქნებით მარგინალები ახლა როგორ რაღაცა იცი განახლება არ მინდაო რო თქვა აღონ არ ვისწავლო და რამე არ დავახიჯდე, ერები არ ვისწავლო, უცხენ არ ვისწავლო და რო ჩაჯდე სახში და დაიკარგები საერთოდ. და ეს ქართულიანა იმიტომ გადარჩა. არისო ასე მარგინალური, როგორც ახლა ამ მარგინალებს ზოგიერთ და ნუგეშინიან. ქართულიანა არ გაღარიბდება, ქართულიანა არ გადაშენდა მაშინ, როცა არც კომპიუტერი იყო, არც იგი იყო, არც დამწერლობა იყო, არც ამ მაშინ იგი მოვიდა აქამდე. ახლა რა ჩატება გადაშენებს ინტერმედიუსა მულტიმედიის საუკუნეში. ვართ კოუჩები და ვიქნებით კოუჩები მაშინ. კაი? კი, არა, კოუჩი არის შესაწყვისად ის, რაც არის კოუჩი. არ უნდა გადაპრანჩო. მადლობა დიდი. მე ისე გააფრინე ამ ხალხმა. მაშინ ვიოლინო არ არის ქართული, რატომ ვიოლინოს? და ვიღაცა თქვა, ხელფანდურა დავარქვათო, ახლა ხო რაღაცა უკვე ძალიან ის ამასხრებენ. მეტროს გოგაიძახის ქვეგრიალა უწოდოთო. ქეგრიალა რა ის კიდე მეტრო ქვია თემსოფლიოში და ისა. ხო, არ შეიძლება ასეთი რაღაცა თუ მეტრო ქართული ფენომენი კი არა, ეს ტრანსპორტი. არ ტრანსპორტია კიდე ქართული სიტყვა. არც მანქანა, არც ავტომობილია, არაფერი არა ქართული მასე. თუ ასე მიზდიე, ყველა ოდესღაც შემოვიდა. სხვადასხვა საუბარი. ქეგრიალა ძალიან მომეწონა. ქეგრიალა კაი. აა მოდი ხა ცოტა ფსიქოლოგიურ საკითხთა თემებზე გადავიდეთ. აა იცი რა მითხარი? მშობლებთან სეპარაცია. როდის მოახერხე და როგორ? ო მე დედაჩემზე იმდენამეებს ხვები ისედაც ისა რა ქვია ამ შოუებში და მეკითხები ხო ისა ჯერ ვანო შოუში და იქეთ იმედზე გაბუნიასთან და სადარა ძალიან შეატყობი დედაჩემზე და ამ ბოლო დროს მეჩხუბება მე შენ მომაშაგრებო ნუყვები და გამართხი და არ მოყვე არაფერი ათი ჩემზეო და ერთხელაც ვიყავ ერთად გადასამაში და არ მახსენე საერთოდ და მე ამაზე მოუვიდა გული რა იყოს ნუ არ მახსენეო დედა არ გყავსო რაღაცა ვილაპარაკე სიდედრზე ვილაპარაკე ცოლზე ხო და რა იყო დედაშენ არ მეხსენებიაო მე ხო ნუ მე საოცარი დედაფას ისე და თან მე ძალიან მეიღბლა ჩემი მოხერხებულობით თორემ მე დედა მყავს ძალიან ძველი იყო დაასხდომა მისგან. იმიტომ რომ ისა კუდავზიკა კლდიაშვილის ქალი, ნუ სასწაულია ისა.
რაღაცას დავწერე, რომ ისა რა ქვია, რაღაცა სტატუსი დავწერე, საბიჭქეზე გავიზარდე ქუთაისში და საბიჭქის სასაფლაოსკენ პროცესია რომ მოდიო და შევარდებოდი და ზვიარი თქო, გვიროდი თქო. მას ჩვენი თაობა ვართ, ახლა რო კორონას ეძახიან ბავშვები თქო. რაღაცაზე მოვაყოლე. ხო და გამომეკიდა, ისა თქო, ესენი ვინა ებინძური ბავშვი მოცილი აქედან გავაგდებდე თქო. პატარა რო გავაგდებდე თქო და ну гадаирия амазео შენ ხა ბინძურდა დაუბარენ როდის იყავიო ნუ და იუმორია მეუბნები ხო ხო და ნუ ხა მეზობელმა უთხრა რომ ესე დაწერაო და ხო ამსაო ხიზილალათი რომ მოიტყუ პრემო და გამოვარდებოდა ქუჩაში იმას გულისხმობდა ალბათო ხა როგორი ყუდარზიკა ქალია ხო იქაც კი ჩადო ჩემი ბაშურის ბაშურო ვითომ ძალიან დიდები ვიყავით და ისაქვე ну კლდიაშვილია რასაც წერს დავით კლდიაშვილი ნამის ნაწარმოებში ამ შემოდგომის აზნაურებზე აი დედა მომიგდე დედა ჩემზე წერს აი ყველაფერს ება დედა ჩემ შემოდგომის აზნაურის როგორ დაუსწრდი ხელიდან ხო და სხვათა შორის ყველას ეგონა მე 40 წლის ვიყავი ცოლი რომ მოვიყვანე 4 წლის შექმნილმა ოჯახი 44 სა ვარ ახლა შვილი 3 წლის ხდება და პირველი ხო ჯერ ყველა ამბობდა რომ 40 წლის კაცია ხარო ცოლი არ ყავდა და რაღაცა და აგერდა ტელევიზიით და ქუთაისში ყველა მისოს რაღაცა და ყველა მეუბნებოდა რომ ისა ქვია აუ ალბათ რა დღეში ხარ დედა შენისგან რომ მოიყვანე ცოლი და ხო მე არ მახსოვს თამონა უნდა დამიჯეროთ და ვინც ვისმენს ხო უნდა დამიჯეროთ აუცილებლად მე არ მახსოვს დედა ჩემს ოდესმე ეთქვა სოლი მოიყარები არა, რამე არ ხდება შენ ცხოვრებაშიო. მამაჩემი ისე წავიდა ამ ქვეყნიდან, ერთხელ მითხრა, ხო, არ ვიცი ხეს შიში ქონდა თუ რა ქონდა, რომ არ დაჭეს უცოლოთო. ერთხელ მითხრა, ხო არაფერი ხდებაო, რამე შენ ცხოვრებაშიო, უკვე მოვიყავი 33-34 წლის ბიჭი. რამე ისეთიო, არ ისეთ ამბავშია ხა. მე ძალიან ისეთ ოჯახში გავიზარდე, მაგას ვერც мама მაკადრებდა და ვერც ვაკადრებ ხო რომ ხა мамაჩემსო დაეხო კალებზე ლაპარაკი ჩემთან და რაღაცა ისა ძალიან პროგრესული კაცი იყო ხა და რაღაცა ბიჭი კალებში წავიყვანო და ვერთო ჩემს გასაშენელი სიტყვებია საერთოდ ასწიქავს საერთოდ დაუბედურება ხო და რაღაცა ისე მაინც ქუთაისში კაცურად შემომაპარა ხო და კი მაგრამ რა ვახდება თქო უთხარი არ ხდებოდა ან არა მაშინ მაგრამ მივხვდი რომ დავამშვიდე დავამშვიდი ამით мамაჩემი ხო და სულ მიკვიდა დედაჩემი ის მე მაინც დედიკოს ბიჭად დავჭი დღემდე ხო იმიტომ რომ მე დღესაც ახლა როცა кай ხდება ჩემს ხელოს და ხშირად ხდება кай როცა ჯარი მწერია და ვაგაკუნო ხესა და ხო ესა ხო ყოველთვის დედაჩემს უყვები ამას იმიტომ რომ ვინს ესიამონება ყველაზე მეტად თუ არა დედას ხო ხო და მიუხედავად იმისა რომ მე დედაჩემთან უკვე მეცხრე კლასში უკვე სხვაგან ცხოვრობდი ხარისთან და ცოლი რო შევირთე პირველი რაც გააკეთა დედაჩემმა თქვა რომ შენ ახლა უკვე ცალკე უნდა გადახვიდე მიტომედეს უკვე мама გარდაცვლილი და გათხოვილი დედაჩემი იმხელა სახლში იქ იმხელა მამაფესოს სახლში და იმხელა სახლში ყველაფერი ასე ქუთაისში ვიციან თმა ერთი ძილისთვის ყველაფერი რო იყო იქ გამზადებული თქო რომ შენ თავი უნდა გადახვიდე მე მაგრამ არ გამკვირებია ყველას გაუკვირდა იმიტომ რომ 99-98-ის რო შევიქენდი დედაჩემს ვეუბნები რომ დედა მე უთხარი მე ცოლი ვარ მომყავს შენ ეგოისტობი ხო არ გემართება რომ აი ერთხელაც არ მეუბნები რომ ცოლი მოიყვანე შემეშინდა მე ვთქვი ხო არ ეგოისტობს რაიმე მაგრამ შენ იმდენად ჭკვიანი ხარ ზუსტად იცი რა გინდა მსხორებისგანო აი ისე ვიცი თუ შენ ცოლის მოყვანა გინდა რომ მოიყვანო და ისე ვიცი ამაზე არ უნდა ვინერვიულო იმიტომ რომ რომ ვინერვიულო თუ არ გინდა შანსი არ აქვს რომ მოიყვანო თუ გინდა მაინც მოიყვანო ასე რომ შვიდა თუ არ ამკუთხითო და ხო არ ვიცი ეს გაქეზება იყო თუ რაღაცა ვთქვი რომ ცოლი უნდა შეოჯახო შევქნა სასწრაფოდ როცა უკვე დედაც აღარ ცდილობს რომ მე ოჯახი შევქნა თურმე ხო და რაღაცა და ესე ანუ დედა გაგიშვა დედა კი და ჩემ და გასაოცრად სხვათა შორის და მე ისა რა ქვია ახლა მეუნებოდნენ ჩემი მეგობრები ალბათ თამილა დედას ქვია თამილა გიზით ალბათ იმ მიუხედავად იმისა რომ ცალკე გაგიშვა ალბათ იგი გიზ და მინდა გითხრა რომ დედა ჩემი ორთვეში ერთხელ მოდის სტუმრად ისიც თუ კი ჩვენ დავაგვიანეთ რომ ბავშვი არ ავიყვანეთ და არ ვანახეთ ხო ხო და არა მე მინდა ყოველ დღეია რომ სასისულელია ხო მაგრამ საოცარი რა მოხდა მე მეგონა რომ ვერასოდეს ვერ გამოვიდოდი სახელოვანი დედის აჩრდილი და როგორც ჰამლეტი მამის აჩრდილი და ვერ გამოდიოდა ხო სულ ეს მეგონა მაგრამ ასე არ მოხდა არ ვიცი ხა ეს აქ ფსიქოლოგები ხართ ჯგუფშიც ისედაც და იქეთ თუ მომწევთ ამის ახსნას მე ესე იგი საოცარი ის მოხდა ჩვენ გვაქვს საოცარი ემოციური ბმა დედაშვილობის მაგრამ ხელი გაუშვით ერთმანეთს და ისე
შვენიერია გადასარევი. როგორ მოხდა ეს არ ვიცი, ახსნა არ მაქვს. ანუ დედამოც გადაწყვიტა ეს შენთან ერთად ალბათ. აი რატო არ ვიცი. ახლა თან ეს როგორი დედა იცი? რას ლაპარაკობ ჩემი მოიმედა და ბოლოს მეორე კურსზე ვიყავი, გონია რომ მოუხდა ჩემ ლექტორს ნიშანზე და რაღაცა სასაულებს ვაკეთებდა სულთელ ცხოვრება. ხო და ისტერიკებს მართავდა ჩემი ფიზიკის გულისთვის ყველგან და სასაული უთერთობა გვაქვს. აჰა. დათო, დაკარგე გილოცავ, იმიტომ რომ ბევრი ვერ ახერხებს გვიანგვიან ციფერემდეც კი. ხო, ვერ შობელი ახერხებს და ვერ შვილი. ძალიან ხშირ შემთხვევაში კი. იმიტომ რომ ეს ორ მხრივია. დათო, რამდენად ხშირად ამბობ სიტყვას მინდა? აა, ვამბობ კი, როგორ არა, ვამბობ. ვამბობ, რომ გაუაზრებლად, არ ვიცი ეს კაია თუ ცუდია, მინდას ვამბობ კი. ხშირად ვამბობ. რა ვიცი, დაწყებული გლობალური მინდა, მე მინდა, რომ ეს პანდემია გადაშენდეს, დამთავრებული, მე მინდა, მშვიდობა, მე მინდა, წარმო. კი, ვამბობ, ხშირად ვამბობ. არის კარგი ეს, ცუდი არ ვიცი. კარგია, კარგია, შენ შინაგანი ბავშვი ცოცხალია, ესე იგი დააქტიურია, შენიერი. კარგია. იცი, არ მინდა ხა ძალიან ისა, სადაც რეალისტიკაცი ვარ, არ დავხინავ ცაში ესეთი გაგებით და მიწაზე მყარაც ვადგან ფეხებს, მაგრამ მაგრამ ვარ ძალიან ისეთი ისა, რა ქვია, ვერტო, ვერც ბავშვი ჩემში და ვერც როდის გაქრა ეს სიტყვა, ბავშვი აღარა ვარ, მე თვითონ მიკვირს. როდის გაქრა ეს სიტყვა? სულ მეგონა რომ ბავშვი ვიყავი. მე ახალგაზრდა რო ვიყავი, მაგრამ მე კიდეც მაინც ბავშვი ვარ. მე ახლა ჩვენ ახალგაზრდა ჟურნალისტები რო ვიძახოდი და მოვტრიალდი ახლა და ახალგაზრდა ჟურნალისტებით გაიმსო ესა ქალაქი და უიდა ბატონო დათო და თქვენ ჩემი მასალებელი ხართ და დათოს გაზდილი ვართ და უი მაშინ აი ეს ახალგაზრდა ვარ. ხო, აი ეს რო ჩვენ ახალგაზრდა ჟურნალისტები როდის დადგა ეს ჩემ ცხოვრებაში ეს სიტყვა არ ვიცი. ხო, რა აღარ ვამბობ. ხო. ხო, რაცა ის. ველარ მაგობ სამწუხაროდ მაგას, მაგრამ მე ვეგუები ესეთ რაღაცას. აა, ჯერ ეიჯისტისაც არა ვარ, მე მევასება ასაკი. აი მომწონს რომ ემატება, წერე მართლა მომწონს. არ ვიცი ეჯერ ვეთამაშებოდი ჩემ თავს და მე მივეჩვე თუ არა. გიჟდები რომ ემატება წლები. გიჟდები თანახ ვიდოდეს ასაკში რომ არ უკვე. ისეთი გამ ყველა წელი არ გამოწევა. რომ დაგაბრუნო, რას ქვია დაბრუნო? აი ერთი წუთი არ მინდა არსა. ახრო სკოლაშიდან საჭუიდან გადავალ. მოგტები ეგრევე, ჯერ სწავლა ისე არ მიყარდა. მე ახლა რომ ინსტიტუტში დამაჯინო, ჭუიდან გადავალ, რაღაცა შემი სტუდენტობა. კაიო, ცოტა რამდენიმე წლით მაინცო, ხო, ვითომ ახლა 44-ის ვარ, ვითომ ახლა 35-ის ვარ, არა, არ მინდა. იმიტომ რომ ახლა რომ დამაბრუნო 4-5-ის, ესე იგი მე შვილი არ უნდა მყავდეს, ცოლი არ უნდა მყავდეს, იმ ხელა ახალი ცხოვრება გაიხსნა და გამოწევა შვილისათვის, ჩემი. რასა სულ გადააბრუნა ყველაფერი. ამჩეს აფიშებს როაგროვებდი, ამჩემს სინგეს, ვიდეოკასეტებს, გადაცემებს, ჟურნალებს, გაზეთებს, ჩემი სტატიები ყველა მოვისროლე ერთიანად. ნუ ზევით მაგ დედაჩემთან გარაში დაწყობილი, ასე არც შემიხედია ჩემ არქივზე. რაჯერ ვის რა თუნდა ჩემი სტატიები და წე მეტონ არ მინდა. ვინ მოიკითხავს ახლა ჩემ საგესტო წერილებს? ხელა გამოწევა არის ჩემში ახლა შვილი. ახლა ეს რამდენი ხანი იქნება კიდე მე ესო გაიზდება, მე სკოლა, მე ინსტიტუტი, მე მისი მერე ამბობენ თურმე მედია მომასწრებს ღმერთი ბაბუობას, იგინე სხვა ცხოვრება იხსნებაო. ისეთი მაგარი გამოწვევა თითოეული ეტაპი. ისეთი მაგარი იყო, რომ ვიყავი 20 წლის. ისეთი მაგარი იყო, მე 25-ის, მე 30-ის, 35-ის, 40-ის, 44-ის ვარ. ისეთი მაგარი იქნება 50-ის როგორ გავხდები, 60 ყველას ევროპაში და ამერიკაში, ამიტომ უფრო გიჟდები დასავლეთზე. ცხოვრება მართლა იწყება 60 წლის მერე. აი მართლა იწება, ოღონდ ამის მილიონ მაგალითს მოვიყვან, თუ იქნება ამის დრო. მაგრამ ერთი სულია, თოდის დაბერდებია. იმიტომ რომ მე რეიწება ნამდვილი ცხოვრება, ფულიც, დანაზოგი, პენსია, მანამდე შრომობ, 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 რუტინა ეშრომა. მე რეიწება გრიალს და გულავს. და ერთი სულ შეიძლება და ჩვენთან ასეთი სამარცხლი რა არაფერი არა. ჩვენ ქვეყანა შეგოს არის სიბერე. არამხელ წლებს იკლებ. ჯერ პენსია არ გინდა, არ გამოგაგდონ. იტყუები, გადააკეთებ მეტრიკას Facebook-ში შეცვლი ასაკს. 108 წელს დაიწერ ვითომ არამხელ. რას გაპარაკო? ასაკი არის საკაიფო გამოწვევა. ამაზე მაგარი რა უნდა იყოს? ყველა ასაკზე გიჟდები. 44 წლის გახსნა და ყველა წელი ძალიან მაგარი იყო. ერთი სული მაქვს 45-ის, მე 50 რაც ხი არ მომემატოს. ფრანგები ამბობენ, თავარი არ არის იცხოვრო დიდხანს, თავარი იცხოვრო ლამაზად. ლამაზად ვიცხოვროთ ხალხო. რა მნიშვნელობაა, ახლა ვიყო ახალგაზრდა, ახლა ვიყო ძველგაზრდა. თავარი არის რომ მოცემულ მომენტში ყველა ასაკში ვიცხოვროთ ლამაზად. მაგარია, დიახ, ეთანხმები. შენ ახსენე სირცხვილი.
და ზოგადად სიცხვილი ძალიან ბევრ რამეში უშლის ადამიანს ხელს აფეთქებს განვითარებაში, წარმატების მიღწევაში. თუ გქონია მომენტი, რომ რაღაც შეგრცხვა და როგორ გამოძვერი ამ სიტუაციიდან? არა, სიცხვილი როგორ არ მქონია? არა, სიცხვილი მაგარი რამეა, რაღაცას გაკავებს ცხოვრებაში, ხო? ბევრი რაღაცა მაკავებს ცხოვრებაში, რომ არ ვიყო უარესი ან უკეთესი, ეს უკეთესეც გაკავებს, ვირაბ. ეს შენი ტრადიციები. იმიტომ რაღაცა მაკავებს დედა, მაკავებს ოჯახი, მეუღლე, მაკავებს მამისაფლავი, მაკავებს ღმერთი, მაკავებს რაღაცა გარემოსადმი ჩემი დამოკიდებ, ბევრი რაღაცა ტრადიციაც მათ შორის ზოგს გადავახტი, ცოტა ტრადიცია ზოგს ვერ გადავახტი, ასიტყვის ხალხი ბევრი ნაცარ უნდა ეხა მე ვიყო უკომპლექსო ადამიანი, თითქოს რა მიწაქვს უკომპლექსო ვარ, აი კაგრასე რა კომპლექსი, როგორია რომ უკომპლექსო ვარ, რაღაცები როგორ არ მაკავებს, კაცო, ისა რა ქვია თავისუფლება ახლა მაგალითად რაც მე დაისქნა არ არის, მას ეხა ახლა ქუთაისში რომ გავიდე და მე ისი ჩავიხადო შარვალი, რა თქმა უნდა ეს დაჯადი არა, მაგრამ არის სიმწვილი, ეს არ უნდა ქნა. არ უნდა ხარ, ხო? რაღაცა გაკეთებს, რომ იმას ასას აბაზანაში აკეთებ, არ უნდა ხარ გარეთაც. ხო, რაღაცა შენი სივცი არსებობს. მე სივცხვილი არა მარტო პირადი სივცის დარღვევის დროს აქვს სივცხვილი და რა თქმა უნდა არ გქონდა კარგი რემონტი სახლში გაკეთებული სკოლის პერიოდში და აი ამხანაგი რომ მოსულიყო ჩემთან სახლში, ეს სივცხვილი კომპლექსად ქონდა მთელი ბავშვობა. არ ვიცი, ეხა დავძლია რა თქმა უნდა, მე ისე რა სახლის გავარემონტე და ისე რა ბევრი სახლის ვიტიდე და რაღაცა და აი სულ სახში რაღაცებს შევიძენ, ან რაღაცებს ვდგამ ლამაზად ამის აიბანი, ეს სულ უღრებ ჩემი შვილის თარეთ, რომ სკოლის მოსწავლე ამხანაგს რომ მოიყვანს არ შეცხვეს, მე ამას ღმერთო ჩემო ამას დედა ჩემს კი არ ვაყვედრი არ საწყალ мама ჩემს, რა შეეძლოთ ყველაფერი გააკეთეს, რა სიშნე, მაგრამ ის რა მქონდა რაღაცე და უშად ის რაღაც ავეჯი მათან ქუთაისში გუდამზე კაინაში ვარ ქალაქში გაზდილი, რო არ მქონდა და უშად ესაუ გორკა რაღაცა ვიღაცებს რო ედგათ და მადონა სერვისი თავის ჩვილი თუ ჩვილოთ, ხო ესენი სხვებს რო ქონდა და მე არ მქონდა, ამას განვიცდიდი, ცხვენოდა ამხანაგის მოყვანა სახლში, რო არ არეფიქრათ რომ ხა სასაცილოა შეიძლება, მაგრამ ამის კომპლექსი მქონდა, მქონდა იმის რომ ხშირად ახალ რაღაცას ვერ ვიყიდი და ხშირად შეიძლება შიგნი წინდები დახეული მცმოდა და იმის სიცხვილი მქონდა რომ რაღაცა უცე ფეხზე არ გავიხადო ახსად მე აისა და არ გამომიჩნდეს, ხო მქონდა იცი ეს სიცხვილი ისა რა ქვია და მქონდა ესეთი აი ეკონომიკური მდგომარეობა და 90-იანი ვარ ახლა მე გამოვლილი სადაც რუკშიო და კაცო და ასლაბარაკობ და პურისიქში ვიდექი და გადაჭენაზე იყო ახლა პარაკი, აი ამის სიცხვილი მქონდა და მე უკვე ვიდეო პრესტავკა, ეხლა შეიძლება ეს ვერ გაიგოს ბევრმა ჩვენმა ქვედა თაობა, მაგრამ მე ის თაობა ვარ, ვიღაცას ქონდა ვიდეო სახში, ვიდეო პრესტავკა მე არ მქონდა, ხო და ვინმე რო დარეკავდა ტელეფონზე, ხო რო დარეკავდა ისეთი ისეთი ახალი გაცნობილი ან გოგოს ვებრაჭებული თან ვიღაცა, ესე რო ავიღებდი ტელეფონს და აუ გადაახვი, რა ეგ ადგილი უაზრო ვალიო გისმენთ, მეუბნებოდი. სერვისში ვიდეო არ მქონდა, თვითონ მეც მქონდა, ეს სიცხვილიც მქონდა. ხო არ ვიცი ეს რა არის, ეს პირველად ვაპარაკობ, ხა ასე ღიათ ან დახურული ვიყავ. და რომ ამან განაპირობა ის რომ დღეს წარმატებული ხარ? ცხადია, ცხადია ყოველთვის, ყოველთვის იყო გაჯიბრება ცხოვრება. ან შენ ან მე და მუქარი შესასრულებლად იწუთიდან ვიწყებდი გაშურებას. ხო, ეს ცხადია, იმიტომ რომ ეხლა მე მილიონერი არა ვარ, ძალიანაც მინდა სხვა ფრენია, ფული ძალიან მიყვარს და არა ვარ ის კაცი რომ ნეტა იმის არ უყვარს ფული, როგორც გულწრფელი ვარ და ვაღიარებ. ხო და ისა, მაგრამ ყველა მილიონერის ცხოვრება არის გაჯიბრება. რატო გაქვს ყველა ბიოგრაფია ერთმანეთს, რომ არ ქონდა ფეხსაცმელი, მეზობელმა აჩუქა, ვიღაცამ მემაროჟნემ ნაგინი აჩუქა, იმანაროჟეს მე ნივა უყიდა. ხო რა, მარტო ბიზნესზე არ ვამბობ, არა, ყველას არის სახელები აქვს. ოფელერის სიძლია, ოფელერის ისტორიაც ასია. იმისიც რა ქვია, ტრამპის ისტორიაც ასია და ივანიშვილის. ყველა მდიდარის და პატარკაციშვილის, კაცო, რო ისა რა ქვია, ყველას ისტორია ასია, იმიტომ რომ ჩვენ ქუთაისელებს ხშირად გვეძახიან, ესა ქუთაისელი აფირისტები ან მეგრელი აფირისტები თბილისში. ქუთაისელი მე გვიზახს აფირის. ხო, მე რატო იცი? იმიტომ რომ ჩვენ ჩამოსულები რომ ვართ, ჩამოსული რომ ხარ, მე ერთი თვითონ ჩამოსულა თბილისში და არანაირად დამამაგლოს, არაფერი. მაგრამ ისა ქვია, მე არასოდეს ყოველთვის ყოველთვის ვარ სტუმარი იქ, სადაც სტუმრად მელიან. ხო, მაგრამ ისა, მაგრამ ნახე,
ის რომ ჩავიდა აქაც ქუთაისში, ყველაზე წარმატებული არის სოფლები და ჩამოსულები. და ეს ლოგიკურია. და ახაც დაიწყებენ ახლა, აი მე ესეთი ძირძველი ქუთაისელი ოჯახის შვილი, ღერ სამსახური არ აქვს, სოფლიდან ჩამოვიდა და წარმატებულია. დაიწყებენ, აი მე ამის мама პროფესორია, ამის სახსე მემორიალ დაფა გამოკრული ცნობილი ფიზიო რაღაცა ეს შვილია, ხო და იგი და ამის სამაგიეროთ მიდან თოქსა მუშაობდა მამამისი და აჯობა ბევრი ფული იშოვა. სწორია. სწორია ხალხო, სამოსნები ყოველთვის არიან უფრო წარმატებულები ვიდრე ხუთოსნები. სწორია, იმიტომ რომ ხუთოსანმა ფეხი რაღაცაზე რო წაატეხა, შერცხვა და სირცხვილის გამო დაიმალა და ვეღარ გაბედა მეორე თიხმის ყდა. სამოსას ოუთხეს არა შენელგინო გამოაგდეს. მეორე დღეს ისევ მივიდა. მესამე დღეს სხვაერა ჩაიცვა, თავზე სხვა დაიხურა, ისწავლა ხელახლა მივიდა მიიღეს. იმ ხუთოსანი ვარ მიიღეს, შევიდა სახ ჩაიქრა და დაიკარგა. მოკდა ის როგორც პიროვნება და ამას მარცხის არეშინია. ეს დამარცხდა, ის მიჩეულია მარცხ სკოლაში სამები ქონდა ორები და რომ დამარცხა კიდე წამოდგა და ბევრი ბული იშოვა და ის ხუთოსანი რომ დამარცხდა წავიდა სახ ჩაიქრა სიცხვილისგან და ასევია თბილისში რომ ჩამოვედი არ ახარ თანაბარ სასწავლო პირობებში ჩამოსული და ადგილობრივი, იმიტომ რომ იმან სახლი უნდა იყიდოს. სამაგიეროდ შენ ისტორიულად რო გადმოგეცა სახლი რაღაცა, იმან არ გადა ყველაზე კაი ადგილზე იყიდა, თუ უნდა გადაიხადოს ფული, აწი შეზე კაი ადგილზე იყიდის. შენ იქ დაგხვდა სამსახური დედიკო და მამიკოსგან, ამიღაცგან, ამან აწი უნდა იშოვოს და შეზე კაი იშოვა. იმან შენნაირი რო გახდეს მუშაობა დაიწყო, შრომა დაიწყო, მის თავზე შენ არა, ფეხფეხზე გადადებული, იმიტომ რომ მემორიალური დაფა შენ სახლზე, შენი დიდი ბაბუის და რამდენიმე წიგნი კიდე მამაშენ ზურგს უმაგრებს და დაწერილი, ამიტომ შენ გაზარმაცდი. იგი შრომობს, რომ წიგნი დაწეროს და მერე იჩრომოს და იცმუშავოს, გადაგასწრო, შენ წამოწოლილი რო ხარ და შენზე მეტი ფული იშოვა. ეს ჩვეულებრივი ამბავია. ასე რომ ისა რა ქვია, ჩამოსულია და რამაგრაა და ამერიკაცია სახლში უნდა იჯდეს, სწორია. თუ მუდამ არ იმუშავე შენ თავზე, მე შენ სახალხო არტისტი კი არა ხარ, ითამაშე რაცა კაი როლი და სტაბოცექი და უყურე თელიცხოვრება შენ როლს მერე და დათათოაშკია რომ ითამაშე და თელიცხოვრება ამ წარსულის ხარჯზე იცხოვრე, ასე არ არის. ერთი კაი როლი გაგივარდება და მერე ცხოვრობ ამ წარსულის ხარჯზე. მე აქ მე როგორც ინფლუენსერი, როგორც ნობადი სახე ჩემ ქალაქში, როგორც იგი არის კოლორიტიოს რაჯანდაბი კოლორიტობა კაცო მომაცილა ნაკედად ეს მიშლის ყოველთვის კოლორიტი კი არა ვარ და ჯერ ვარ მუშამშრომელი, კიდე ვიზახი რომ არ უნდა დავიყიდო თავი ჩემ ქალაქში, კიდე მეტი უნდა ვიშრომო, იმიტომ რომ როგორც კოლორიტი გაგხვდები და როგორც კი წამოწოვი ფულს აღარ ვიშოვი. ასე რომ ეს სულ მოქმედებ, სულ მუშაობ, სულ მინდა რაღაცა მიზანი, სულ მინდა რაღაცა მიზანი რომ არ მოვდუნდე არასდროს. და თუ ეგ არის შენი წარმატების ალგორითმი? ალბათ, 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 იმიტომ რომ სულ მაგ შიში დღეს რაც მაგ შეიძლება ხვალ დაკარგო. იმ ხელა ჟურნალისტები ვიცი ქუთაისა თბილისში გადაცემები რომ იყავდათ, დღეს მისი აღარ სახელი არსებობს, აღარ გვარი არსებობს და გადაშენდი დინოზავრები ვიცი. ხო და მე სულ ორბიტაზე ვარ ჩემ ქალაქში და ქვეყანაში უკვე მეძახიან. სუბიდრო მე სულ რაღაცას ვაკეთებ. აღრთოვანების კაცი ვარ. მე აღმოაჩინე 1-2 წელია რაც ეს აღმოაჩინე ჩემ თავში. მაგრამ ახ თუ აღრთოვანების არ ახარ, აუ, აზრი არა აქვს, რასაც აკეთებ, თუ აღრთოვანების კაცი არ ახარ. იმიტომ რომ მახსოვს, მე ვარ ახლა ტურისტული გიდი, თან დავამწყე პროფესია ჩამოყალიბდა. ტურიზმის სკოლა დავამთავრე ნიუკაზის და გიდი ვარ 2 წელია, ხო და უცხოეთის დამყავ ჯგუფები, ეს პანდემია რო გადაშენდება, კიდე გავაგრძელებ ტურისტული მგეს, ხო და მათ შორის თბილისელები, ბათუმელები, თელაველები, კახელები ამ ჯგუფებს როცა ვაკეთებ Facebook-ზე, ისეთი კაი ჯგუფები დავდით წელიწადში სამჯერ ხშირ გამყავს ქვეყნიდან. და პრაღაში მქონდა შარშან წინ. არა, შარშან. შარშან ჯერესელია ისევ. შარშან ხო და ბიო თქვი. ხო, ხო და შარშან პრაღაში მყავდა ჯგუფი წაყვანილი. მე მივდივარ პრაღა და თუ მიგასარ ერთად და რაღაცა შეიძლება ჯგუფი, აქეთ იქეთ 30 კაცი. მივდივარ და პრაღაში ვინც იყო ტურისტული ხელმძღვანელი, ვიზიტორისი ნუ ქუთაისის ადგილობრივი იყო და იქო ჩემი მეგობრი შვილი დაგხვდებაო და არინერიოში რა შეგეშინდესა, იმაიც ისეთი ყველაფერი ყოველშვიდად იქნებაო. ანუ მე ყოველთვის მზადები რომ მივიდა სადმე ნიუ შეკითხავს ვარ, ახლა რა იქნება საჩევჭამ, საწამოწობი, იმასა უნდა ხი იმ მუზეუმში შეხვდა, ფასიები რომ ისა უფასო ხო არა, რომელიმე დღეს აღმოჩნდეს თავი, შვილი არ გადავახდებიო და მეორე დღეს უფასო იყოს. შეიძლება ზონა იქ იყო რაღაცე, სულ კითხულობ რაღაცეებს, გუგლავ, ყოველთვის გუგლი არ არის სწორი, შეიძლება კითხო რაღაცას და შეიძლება ნერვიულობ, იმდეს ოღელავდი ამ რაღაცე, და იმდენი რო კითხი ამ ჯგუფის ხელმძღვანელს.
ნუგეშინია კაცო მე უფრო რაღაცაა ეცვა რა ყოფილა რაღაცას არა მეოთხე ნუგეშინია რა შეშავს ამ კაცო მოყვება მე ერთი რაღაცა შეშალოს მომეწრა თავი და თოვა ნიგლიგაზე მოხარ და შენ ხვალ გერან გაიხსენებ შენ საგალობა და წერა რაღაცა დააფხვთა ეს ბავშვიც ეხა გადასარები გოგო სტუდენტი იქ ხო და ეხა ხო ვათვალიერებიებ რაღაცებს და ისა და მისმე სახელი ყველა ის ისტორია ვიცი ზეპირად სადაც იყავს და მივედი ასტრონომიულ საათთან და წავიქეცი ეგი რა არის აი ესე მომწონს ურთი თავი ძირს მეტლახზე ძისამაყენეს ნახე და უხსნი ისტორიას ესე იგი მერე კარლის ხიძე იქ კარლის ხიძე ამ ქანდაკებებთან შემოვეხვიე ვიღე ფოტოებს ყველგან ურთხან თავს ამ ძეგლებს გასასწაულია იქეთ კათედრალი იქეთ ის არა ქვია ლენონის კედელი რაღაცები და ეხლა ვისაუბრო რა ქვია ეხლა მუზეუმის შენობას ვარ ნახავ თო მუზეუმს ცენტრალური მუზეუმიო იმ თავად განსე სასწაულიაო ხო მეფის სასახლე ხო ვიცი ხო მეფის სასახლე იყო თქო გამიგე კი როგორ არა მაგრამ ეგ მუზეუმი ხო რემონტია თქო ვეუნები ხო ვიო ახლა გავიდაო რემონტზეო თქო საიდან იცით რა ბოშმა და ხო და ვიცი კაცო რემონტ ხო მაგრამ შენობას ნახავთო მაინცო მაგრამ ესა თქო რა ქვია წაგვიყარა და მეთქი აკე და რატომ იყავარ თქო ჩემი გოგო თქო ესე ხوار წავიდე თქო იმიტომ რომ შავი შენობა რო არის თქო დროებით იქა მუზეუმი გადატანილი თქო თან უფასოა თქო ის მუზეუმიც ნახოთ თქო და იმ შენობას და ფოტოები გადავიღოთ და რა ჩიგნი არის ხო დროებით სადაცა გამოდი თქო უი გადაი რა საიდან იცისო არა მე ვთქარი თან ამ ქუჩით კი არ წავიდეთ მე ვთქარი პარალელური ქუჩით წავიდეთ იქ კავკასიის რო არის მონუმენტი ერთმანეთში რო შედის ასე ესა ის ქანდაკებაც ნახოთ თქო და თქვენო პრაღაში ნავყოფი ხართ თქო მე გითხება ბრაღაში შულო 10 ჯერ ვარ მაგრამ თუ 9 ჯერ მეცხრე ვიყავ მაგრამ მეცხრე ვარ შულო ბრაღაში აბა ისე როგორც ამოვიყანი ხარ თქო ვაიმე ტურისტ ის ხალხიც გაგიჟდა ყველა და ის შენო ისე იქცეოდიო ჯერო წამოსვლამდეო მე რა აქო ისე გადაირიო ყველაფერზე ხო ჩვენ გონა ნამყოფი არ იყავდი ნამყოფი რა ვარ ვიყავ მე ვთქარი მაგრამ რანაირად შეიძლება ხა პარიზში ვარ ნამყოფი და კიდე ერთხელ რომ ნახო ისა რა ქვია როდერის სახლში რომ კიდე რა გადავიდო ის მოაზროს რომ ნახო ნამდვილს კიდე რაღაცა შეიძლება ხა მონმარტზე კიდე არ დაროშე კიბეებზე და არ უთხა თავი ძირს ისა ხო ახლა მე არაფერთა შემიძლია მე ვიყავი ნამყოფი ვარ მე ხელახლა აღმოვაჩინე ხოლმე რაღაცებს და მუდმივად ვარ ორბიტაზე. ხელახლა უნდა აღმოაჩინო შენში ყველაფერი და აი სულ იქნები ისა რა ქვია. ანუ პოზიტიური ემოციები ვთხოვოთ. კი. დაკარგე. მაგრამ აიც უნდა გითხო, არას თქვა თუ გიწევს ხოლმე და რამდენად შეიძლება. არას გაკეთება უფრო მიწევს ვიდრე თქვა. იმიტომ რომ არას თქვა არ მიყვარს. ეს ამაკ ჩემი ეშმაკობა. როცა არას გულისხმობ, ვამობ შეიძლება. ვინმე რომ მეუნება, წამოხვალ შეიძლება. ნახოთ, არას ამ შეიძლება ზურები არ მივიდა, ვიცი. თუნდაც ისე არ წავალ. მაგრამ შეიძლებაში აღარ ატყუებ. შეიძლება ნიშნავს შეიძლება. წამოვალ, შეიძლება ასე ნიშნავს არ წამოვალ. ასე რომ მატყუარ არ. გამიგე, მაგრამ ესე იგი, მე მეუნები ადამიანებს ან კი დიახ, ან მეუნები შეიძლება. არას არ მაყო. იმიტომ რომ ისე რაღაც არ მიყვარს არა ზოგადად. ჯერ არასათო აბა არასოდეს თქო არასოდეს იქნება და მე მომიდეს ისა იმის არ იყოს ვიმალებოდი ტელეფონზე რო რეკავდა და არავარ სახში ვიძახოდი ასე არავარ იმდენად ყველგან პატიჟებდნენ სულ რესტორანში სულ საკეიფოდ სამუშაო მქონდა აღარ შემელო და ახლა შედვარ და ჩემი ცოლი ტელეფონთან და ერთი სულ გვიმემ და აგვირებოდა სამე და აპატიჟოს ისე მენატრება სამე წასვლა იმდენი ვიძახე ასე და წავალ თქო როგორ არ წავალ ეგრევე გავიქცევ ყველგან ასე რომ არას თქვა. არას როგორ იქნება? ხო, ყოველთვის შეიძლება. დაუშვათ ახლა სიტყვაზე მეუნებია, რომ დღეს საღამო გამოგიერო დასალევად წამოხვალ, ზუსტად ვიცი რომ დასალევად ვერ წავალ, იმიტომ რომ მეორდას ლექცია მაქვს, რომ არ შეიძლება ნაბახუსები, რომ დაღლილი ვარ, არ წავალ ზუსტად ვიცი. დავემალები ტელეფონს გამოვთავ, რაღაცას მოვიგონებ, რაღაცას და ამიტომ როგორ ვნები? უნდა ვერ წავალ, რომ ვნები. უი რა კაია, შეიძლება ნახოთ, აი ნახოთ. აჰა. იცი მე რაზე გეკითხები? აი როცა საკუთარ თავთან კომპრომისზე გიწევს დასვლა. ანუ რაღაცა არ მოგგინდა რომ გააკეთო და არას არ ამბობ და თან ხილები. ხო, შეხედე შენ მაგე არ ვიცი რა. ხო, ალბათ ხანდახან ამ ჩემი ოპტიმიზმითაც ღლი ადამიანებს ველაპარაკები. ახლა რაღაცა მისმეს და კაი რა გალერტი რა ვიტყვი ამ მიჭის. როგორ არ მიჭის? სულიერათაც მიჭის ხშირად. ბევრ რაღაცას ჩემ თავს ვეპატიებ мама ჩემთან მიმართებაში რომ მახსოვს ერთხელ ვიქნებოდი ასე
21 წლის და რაღაცა მოფერებასავით უნდა და კალთაშენიდან გამოვეკიდა როგორ ახალაგაცი ვარ უკვე ამეფერებე დამანებ თავი თქო და ისე სუდად მახსენდება 24 წლის ვარ მაგრამ როგორ დაიწვანა რომ კაც ესე ხელი გავაშვებია რომ ეფერებოდა და ისე განიცდი ამ იმას ბევრ რაღაცა მაწუხებს ხოლმე მართლა ასე დიარა ვარ ახლა რომ დავდივარ და ვიცირი და ისა მამის მომენტმა მე მეგონა ამას მოვერეოდი მერე ცოლი რომ მოიყარე შვილი რომ მეყოლა მამის მომენტმა ძალიან ვერ დაძლიე გლოვარი აუცილებელი ეს დაუწერელი აბავია ვიცი რომ ვინმე ძირფას ადამიანი უნდა უნდა გამოიგლო ეს არ არის ახლა ასე არ გამოიგლო და რო არ ვაღიარებ ის გარდაცვალებას არ აღიარებ არ არის ვაღიარებ მე იძახებს სულებით არ ვაღიარებ ხო მომ აღარ არსებობს გამოვიგლოვე მაგრამ აი ვერ დავივიწყე ვერას დროს ყოველთვის მიშლის ხელს მამაჩემის არ ყოფნა რომ ვიყო აბსოლუტური ბედნიერი. მინდა ვიყო ბედნიერი, გამახსენდება როგორ იქნება ბედნიერი ბოლომდე არაკავს მამა. აი ძალიან მიშლის ხელს და ეს მინდა რომ ამოვიგდო თავიდან აბსოლუტური ბედნიერების მისაღწევად. ვერ ვახცევ აბსოლუტურ ბედნიერებას, იმიტომ რომ სულ მიშლის ხელს რომ მამა არ აქვს. და არასთან დაკავშირებით მაითანებას არა, რა არ გიპასუხეთ? არ ვიცი, არ მახსოვს. მასე ვიქცევი თუ არა? ალბათ ხადახან კი, მაგრამ დავშვები არ ვიცი, არცნა არ ამად. საერთოდ ფსიქოლოგიაც და ფილოსოფოსიც და ფსიქოლოგიც მონათესავე ისინია, ხო? მაინც გაკვირვებით იწყება, ახსნა იწყება გაკვირვების მერე. ჯერ გიკვირს რაღაცა, ვა, ეს რატომ მე იწყება ახსნას? როცა ახსნას იწყებ, უნდა გაიტიპი ხარ, ესე იგი ფსიქოლოგიც ხარ, ფილოსოფოსიც ხარ, ხო და რა აცნობიერებ? ხო, აცნობიერებ და მე ახსნას იწყებ, რატო? რატომაა ჩვეულებრივად? ფსიქოლოგია რატო? ხო, რატო? რატო? რატო იმიტომ? და მე ის იმიტომ არის პასუხი. და თუ ეს მარტო პასუხები კი არა, დიდი კითხვებიც უნდა გქონდეს ჩვენ და ამ დიდ კითხვებზე დიდი პასუხები უნდა მივიღოთ. ზოგჯერ ისე მიდიან ამ ქვეყნიდან ამ დიდ კითხვებზე პასუხს ვერ იგებენ. ზოგი ისე მისაგვები და დიდი კითხვებიც არ დასწრლა. მე ბედნიერი ვარ, რომ დიდი კითხვებიც დაისვა ჩემ ცხოვრებაში და დიდი პასუხებიც მაქვს. და რაღაცეებს ახალ არ ვიცი ცხოვრებაში როგორ ხდება. დათო, აი ესეთი კითხვაა შემოსული და სამახსოვრებელი კურიოზი რა გახსენდებათო? რომ მოგვიყვეთო. რაც კურიოზების მეტი რა არის? ძალიან ბევრი კურიოზი მაქვს. მე აი საგმარისია, მე წელიწადში რამდენჯერმე გამოვდივარ იუმორისტულ შოუებში. ახლა მაინც დათლილი და უდა გუგლოთ ამოაგდებს ერთ 70000-ს განაცემას. და სულ ყველაფერი მაქვს მოყოლილი. სულ ყველაფერი მაქვს მოყოლილი ონლაინ ასე გამიჭირდება. მოყოლა, იმიტომ რომ მე რამეს უყვარი, უნდა ვხედავდი აუდიტორიას იქ ემოციურად, უნდა ვხედავდი იმას როგორ ეცინება, ის მათამამებს მე უფრო და სასწაულებს ვაკეთებ ადამიანს როი ცინის, იმის მიმიკებზე, იმგეზე ასე რაღაცაზე ვიდა და ასე იმათ, ხო, ბევრი ბევრი ძალიან სასაცილო რაღაცები ხდება ჩემ ცხოვრებაში. მე ანეკდოტებად დადის ხოლმე, მე მართლა ხდება ეს ყველაფერი და იმდენად ისა რა ქვია, იმდენად აი ენამოსწრებულია ხალხი, ხო, ისა ამას წინათ ჩემი ყოფილი სტუდენტი შემხვდა ადრინდე ისა რა ქვია, აი მე სადახარ სადანაკარგზე რა ვიცი დათომას გავთხოვდისარითო, ხო გავთხოვდისარით, ახ ქუთაისში გავთხოვდისარით რა სიშნავს მე ვთქარ გავთხოვდი, მაგრამ ვერ გავიგე გავთხოვდი თუ არაო, რა სად კარგათო. ხო ახლა იუმორი აქ, ახლა იუმორი კი არ არის. აი სასწაულია, სასაცილოა, ხო? 1000 ადამიანი ითქვის რაღაცას ენამახვილურად, მე მას ანეკდოტად აქცევ, ხო და ესა რა ქვია, ჩემი მეგობარი, რომელიც დაანგრია პირველი ოჯახი, აგერ ახლა ორი თვის უკანდელ ამბავს გეტყვით, მაგრამ ოჯახი მანამდე დაანგრია, კაცო. ხო და მე მუდა გათხოვება. და სულ ვიღაცა გაიცნო, ვერ შეეწყო, გაიცნო, კიდევ ვერ შეეწყო, იარა ერთად ხოვდებოდა, არ გამოვიდა ეს საქმე, ხოვდებოდა, განათხოვი ხარო, შვილიანი ხარო, ჩაუშალა მე ეს მაგ ახალმა სადედამთილომ საქმე რაღაცა და ამ ჩემს მაგაცმა უთხრა, გოგო შენა მეორე ქმის ძებნაში რომ გაბოზდით, ანათა თუ ხდებია. ინტერეს ის არის, რა ქვია, ანეკდოტია, ხო არა და მართლა უთხრა, ჩერქალცი უთხრა. და ისე ლამაზად უთხრა, ეხა ლაფერი. იცი რა მითხარი? შენ რო აი ასე ასე თქვა мотиваციას ადლევ ადამიანებს, პოზიტივს ადლევ ადამიანებს, შენ თვითონ აი ამ мотиваციას საიდან? სხვათა შორის
იუმორი არის ძალიან მაგარი რაღაცა. იმიტომ რომ მე ვიღაცებს რომ ვეშაყირები ან დავცინებ, ჯერ დავცინე საკუთარ თავს. თუ საკუთარ თავს არ დაცინე, თუ დედას არ დაცინე, შენ არ დაცინე და შენ გაჭირებაზე არ გადაო და შენ წარუმატებლობაზე არ გადაო, ის ეს ხაზე გადა ის უკვე მამნებლობაა. მაგრამ როცა შენ თავზე გადაო და მე ეს ხაზე ეს იუმორია. ასე რომ მე ვიწყებ საკუთარი თავის გადავით. მე ვიწყებ ჩემი ფიზიკურობით, ჩემი გრძელი ცხვირით, ჩემი მსუქანი ფორმებით, ჩემი წარუმატებლობის რაღაცეებით, წარსულით, რაღაც წარუმატებლობით ამაზე ვხადაო ყველაფერზე. ვხადაო ჩემი ოჯახის მოჩვენებით, სიმდიდრეებზე, რაღაცეებზე, ისტორიულად, ტრადიციულად. ამ სხვებზე რო ვხადაო, მე ისე მარტივად ვაღადაებს უკანას. ისე რომ მე იმათაც არ წკინ. როცა შენ თავზე ვხადაო, მე ნირღევლობა აქვს იმას იუმორის. და როცა შენ ამბობ, შენ ხარ კარგი და ის არის ცუდი, მე ნირღევლობა არ აქვს საზოგადოებას და მე გემძიან. ასე რომ მე მაქვს ეს მიღებულობა. ნარიცი, მე ვისწავლე ერთი რაღაც. მასალა ჩემმა კოუჩმა თავის დროზე ნუგზარ ლორთქიფანიძემ დაადგეს ნათელი, იყო ასეთი ქართველი რეჟისორი, უფრო ჩემ ზედათაობაზე მას სწორება თეატრალური პოსტა რომ მიყავდა ისა კვირაობით საქართველოს ტელევიზიით, აჭკებიანი კაც ნუგზარ ლორთქიფანიძე და იმა თქვა ესეთი რაღაცა რომ მეო რომ მეტყვიან რომ ვაიმეო ბატონ ნუგზარო კენის სპექტაკლი ნახე, რა კარგი იყო, რა მაგარი გიყურეთ ტელევიზიაში. აა გაუცინებელი, ეთქოს შუშო, გამოშო მე ვარ შეხა. ვიღაცა მეტყვი შეკეთება გაგიდე, გავაგზავნე ცხოვრებას, მაგრამ საკმარისია ვერ მითხრასო, ვაიმეო, რა ცუდი სპექტაკლი ქონიათ, ან როგორ გაგლანძღეს, ან თქვენ გადაცემას არ უყურებთ, არ ვიცი ვინახარო, ამას ეთქოს შუშო, შუშო მეორედან არ უშვებო. და რო დავიმახსოვრებ ამასო, დავდივარ, დავდიოდი, დაგრუზული ტელი დღეო, რომ როგორ არ მოეწონეთ, როგორ არ მოეწონეთ. მეო დავამუღამეო ვინმე რომეთქს რაღაც არ მოგვეწონავ, ერთხელ შუშში მეორეს გამოვშვი, ვინმე რომ მითხოდა რომ უი გიყურეთ ტელევიზიაზე რა კარგი იყავით, რომ შეუშვებო ვაჩერებდიო. ასე რომ ვინმე მე ვარ მიჩვეული ესეთ რაღაცას გამოუცხადე ჩემ თავს, რომ დათოლი კიდაზე შენი გადაცემები არ მოეწონებათ, შენი გამოსვლები არ მოეწონებათ, შენი მოსაზრებები არ მოეწონებათ, ფიზიკურად ხო არ მოეწონებით და არ მოეწონებით, ვიღაცებს გააღიზიანებ, ვიღაცებს შეშუმდებათ. იყავი მზად ამისთვის და მე მარ სამზაობა. ამიტომ რომ აქ თავი დაატვირთული. ეხალხი რომ ხდება და რომ მეფერება და რომ მოწოთ, უკვე ბაბო ვაიმე რა მაგარი ვარ და მცხოვრობ ამით. და ვიღაცა რომ მეტყვის რომ ვაიმე, სადაცა მიაწესოს ვიღაც ვიგონე მისთან, ეს ხო ვიცი ამბობ. ეს ყოველსა ასე უნდა ყოფილიყო ჩემზე. სულ აღარ ვარ წურადგებას მე. არა და მართლა ძალიან მაგარი ხარ. და იცი შენ ისო? იმიტომ რომ აი მაგას დავიმახსოვრებ. ერთხელ შუშო და ვაჭერებ. აი კაი ვაჭერებ და იმიტომ იმიტომ რომ მე მახსოვს მე და შენ რო ერთმანეთს გავიცანით იმ დროს ფლიდი და ახლა თქვა რამდენი წლის წინ იყო ეგ ამბავი და კი კაცო მე ვაბაყო ჩემი წასო ასაკით 18 წლის წინ და ჩვენ მე მგონი აი ახლა დაახლოებით პერიოდი იყო კორპორატიული ქონდა და ну დათოლი კიკაძე უნდა ჩამოსულიყო ქუთაისი და რომელსაც უბრალოდ ვიცნობით რომ იყო კორესპონდენტი ჩვენი ქუთაისი და აი ის დაღამო იყო და ყველა ერთბაშად და სამუდამოდ რომ შევიყვარდი, იმიტომ რომ ძალიან ძალიან მაგარი ადამიანი ხარ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მე ისე კარგად მახსოვს ჩემები ყველა, ძველები რამაგრები ვიყავით მასში ყველა. ძალიან ვამაყობ ამ ჩემი ინტერესთან დაკავშირებული რაღაცასთან. აი, გამუნაფტერს ნეფარიძე. დათო ონისეს მწარე ხუმრობებზე ხომარ ბრაზდებიო. არა, თამუნია რა სისულელია და თამუნა არ მიცნობს. არა, რა ბრაზდები ისა. არ ვრაზდები, იმიტომ რომ ისა მე ონისეს რომ აპირისპირებ ჩემ ოპერატორს, ვეუბნები რომ ჩვენ სხვა კატეგორიაში ვიბძვით, ხო? ხო, სამდრო ხო ის წოით კატეგორიები როა, რომ არასდროს არ აღიზიანებს 99 კილოიანს 68 კილოიანის წარმატება, იმიტომ რომ ისინი რეზერვში შეხვდებიან ერთმანეთს. თუ არ დაიკლებს ის, არის და ვერ ვეუბნები რომ ონისი არ არის ჩემი წოითი კატეგორია. იმას ხავს სხვა მრევლი, მე მყავს სხვა მრევლი. ასე რომ მაგი ვერასოდეს გადაკვეთავს იუმორში ჩემ გზას, ხო? მე ხუმრები და თქვა. მოდი მეც გავიცნებ ერთ შენს თან დაკავშირებული ისტორიას, რომელიც არასდროს არ მოიწება და ხშირად ყვები ხოლმე. მაგალითად, ნუ ხუმრობით რა თქმა უნდა, მაგრამ ლიდთან და წარდგენასთან დაკავშირებით, ანუ ანონსი როგორ შეიძლება რომ გააკეთოს ადამიანმა, იცი შენ რომ ჩვენ ნუ შაბათ კვირა არ არსებობდა სულ მუშაობდით და კვირაობით ვიყავი ხოლმე და შენ დარეკე და თქვი რომ ჩაიწერეთ, ანუ ნიუსი უნდა მოგეწოდებინა და ნუ ჩვენ ახლა ის რაღაცა დავდებით ხოლმე ამ დიქტოფონზე ამ
აი მას ყურმილს და ნუ შენ ლაპარაკობდი, ლაპარაკობდი, მე გაიჩებოდა, ნუ გამივიტანდით ოპერატორს და ავიღე ტელეფონი და ნუ დათო ვიკლიკად დავიღე და აი მე გოგო ჩაიწერე, ნიუსი მაქვს ორნო. ვიძახე ხო რა, ნუ დამაინტერესე ხარ რა ნიუსი აქვს ასეთი და ნიუსი იყო ისეთ, რა ისე არ დამავიწება ფერჯოლაში, გაქუდეს ბოსელი ვიღაცის. აა ზროხაზე. ხო, ზროხაზე, გახსოვს. ო ბა დაიბეჭა სასერიოზული ნიუსი იყო მას ქვეყანაში. ხო და მოიპარეს ზროხა და დახტა პატრონს წერილი, არ მეძებო ჩემი თეთით გავყევი. გახსოვს. ხო, მართლა დაუტოვეს თან, ესე დაცინეს ქურდება თან ამას. არ გამომიკიდოთ, არ მეძებოთ ჩემინებით წავყევი. ხო, ეგეც ნუ ისეთი ნიუსი იყო ძალიან საინტერესო და ნუ თავთავად აი ის რომ წარდგენა იყო ისეთი რომ თავთავად დავიჭირე ტელეფონი და ბოლომდე მოუსმინე რა რა გიყვებოდი და რა გინდოდა რომ გითქვა ესეთი და მოკლედ და ვერ ვიცნე ის მახსოვს. ძალიან ძალიან დიდი მადლობა და აი თამუნა მადლობა შედა დათუჩიო. მე მადლობას ვეტყვი ყველა ჩვენს მსმენელს, ვინც ამ ჯგუფშია, ვინც მე ამ ვიდეოს მოისმენს, რომ ნახავს. ყველა ძალიან დიდი მადლობა. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, ვინც მისმენ და უი მე და და პატივია, პარა ახლა გერაქტორ მოუსმენ ვიღაცას ახლა 1 საათი და ეს სიმღერა და ქედს ვიხრი. ყველა თქვენგანის წინაშე, ვისაც ოდნავ მაინც დაინტერესა ჩემი ცხოვრების რამდენიმე დეტალი და ასპექტი, ფაქტია რომ გულწველი ვიყავი ნამდვილად, არაფერი ისეთი, შეიძლება ვიყავი გადაბრანჩული, როგორც ეს ფუთაისობა, სიმერლობა ეკადრება, მაგრამ გულწველი ნამდვილად ვიყავი. ძალიან ძალიან დიდი მადლობა, წინასწარ გილოცავ ახალწელს ნამდე. ეს გილოცავ ყველას. წარმატებები გქონოდეს და ყველაფერს, ყველაფერს საუკეთესო გისურვებ შენს ლამაზ ოჯახთან ერთად. გაიხარე, გაიხარე. მადლობა, დათო, გაიხარე. მადლობა პირიქით, მადლობა. წარმატებები, კარგი.